მოგესალმებით, ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ECO, მე დავით აკოფიანი ვარ. წინასაარჩევნო და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ზეწოლა მასწავლებლებზე. მკვდარისულების საარჩევნო სიებში ეს ბრალდებების მცირე ჩამონათვალია, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის ახალციხის მერობის კანდიდატი ქართულ ოცნებას უყენებს. ირაკლი ბარძიმაძემ წინასაარჩევნო გარემოს შესახებ მედიისა და სადამკვირვებლო ორგანიზაციებისთვის ახალციხის მედია ცენტრში გამართულ ბრიფინგზე ისაუბრა. კანდიდატმა ისუბანი დაასახელა, სადაც კომისიის თავმჯდომარეები და წევრები ბაღისა და სკოლის პედაგოგები არიან. ეს კი მისი განმარტებით სასწავლო პროცესის ჩაშლას იწვევს. ბარძიმაძე დარწმუნებულია, რომ მართველი პარტია კენჭისყრის დღეს ეგრეთ წოდებული სომხური კარუსელის და ზეწოლის სხვადასხვა მეთოდის გამოყენებას აპირებს. ოპოზიციური პარტიის კანდიდატს ქართული ოცნების მერობის კანდიდატმა უპასუხა. აქტიურად ხდება მხოლოდ პედაგოგებისა, დირექტორების და საბავშვო ბაღის თანამშრომლების გამოყენება ამ არჩევნებისათვის. მათ იბარებენ და ჩვენი შტაბიდან აშკარად ჩანს, როგორ შედიან ისინი ახლად დაქირავებულ ოფისში, რომელიც გვერდზე არის, ოცნების შტაბის გვერდზე, სადაც ზის გუბერნატორი მაჭუტაძე, ამირან გელაშვილი, ოთარ გელაშვილი, რევაზ ტაბატაძე. ესენი არიან სიაში შეყვანილი ამომრჩევლები. დღესაც მათ მივმართეთ ჩვენ და კომისიის თავმჯდომარეს აუხსენეთ ეს გარემოება, თუმცა ყურად არავინ არ იყო. ჩვენ დაგავალებენ, რომ შემოხაზოთ პარტია და გადაუღოთ სურათი და ეს სურათი გამოუტანოთ და მერე ვიღაცას აჩვენოთ. კი ბატონო, შემოხაზეთ, გადაუღეთ სურათი, შემდგომ ჩაიდეთ ეს ტელეფონი ჯიბეში და შემოხაზეთ ყველა კანდიდატი და ყველა პარტია მოწვეულ ბიულეტინში. შესაძლებელია კომისიებში იყვნენ პედაგოგებიც, როგორც სკოლიდან, ისე საბავშვო ბაღიდან, მაგრამ ეს არ არის სრულად მათი დაკომპლექტებული. ამას ნებისმიერ ადამიანს, მოქალაქეს შესაძლებლობა აქვს, ქონდა მიემართა განცხადებით და ისინი ყოფილიყვნენ ამა თუ იმ საარჩევნოების კომისიაში. მე ხშირად ვარ ქართული ოცნების შტაბში და მე არც ერთი კომისიის წევრი არ შემინიშნავს მობრძანებულიყოს ქართული ოცნების შტაბში. მოხდეს გაყალბება, არც იმის სურვილი არ მაქვს. ნიკოლაძის ქუჩაზე ყოფილი წისქვილ კომბინატის უფუნქციო დარჩენილ შენობას კედლები დღითი დღეცვივა. მოსახლეობა აცხადებს, რომ ნაშალი მასალა გზაზე ცვივა, რაც საფრთხის შემცველია. როგორც აქ მცხოვრებლები აცხადებენ, გზით ყველაზე ხშირად მოსწავლეები სარგებლობენ. ადგილობრივების შენობის დემონტაჟს ითხოვენ. დეტალები ნახეთ ტელეკომპანია ბორჯომის სიუჟეტში. ნიკოლაძის ქუჩაზე მცხოვრებლები აცხადებენ, რომ ვითარება განსაკუთრებით ბოლო ორი წელია გართულდა. უფუნქციოდ დარჩენილ შენობას კედლები ყოველდღიურად ეცლება. ადგილობრივების შენობის დემონტაჟს ითხოვენ. მათი განცხადებით, თუ ზომები მიღებული არ იქნება, შესაძლოა ვინმე დაშავდეს. რაც გაუქმდა წისქვილ კომბინატი, იმის შემდეგ გაიზარცვა და იმის შემდეგ ავარიული მდგომარეობას. თუ მიმართეთ ადგილობრივ ხელისუფლებას? რამდენჯერმე დაიწერა მოსახლეობის მოთხოვნილება დანგრევის შესახებ და მე პასუხი ასეთი იყო, მე მგონი რომ მიყიდულია ვიღაც კერძო პიროვნებაზე, ვინაც უნდა დაანგრიოს. სანამ რაღაც არ მოხდება, ალბათ არ მიიღებენ მანამდე ზომებს. მოსახლეობის სურვილია, რომ რაღაცა და ან შემოიღობოს, ან გზა გაუფდეს, ვარ ჩამოიარონ, ან მარას აწავდეს ხალხი. ბავშვები დაყავს სკოლაში, დავდივართ ამ გზაზე და ძალიან ხშირად ცვივა კენჭები. კენჭებიც აღარ უკვე დიდი ქვები. პატარა ბავშვები დარბიან და ეს ჯერს გამოაცალეს ძირი. და დაჟე მოყვა ამას სიკვდილი და ის 20 წლის ბიჭი დაიღუპა და რაც უფრო დროზე მოაშორებენ ამ იმას შენობას და განთავისუფდება, აი იქიდან სულინგრევა, აგურები წვივა, ყინული წვივა და გვეშინი ავლა ჩასვლა და ისე იშლება ნენელ, აგურ აგეხედავს გადმოშვებული იქიდან ზევიდან აგურები და წვივა ქვევი, ქარიანამიცი ქვევი ვარდება წვიმიანამიცი და ეს ბავშვები დადიან, რამე დადიან, საფრთხის სიმცველი რა თქმა უნდა. ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ ყოფილი წისქვილ კომბინატის შენობა მუნიციპალიტეტის ბალანსზე არ იმყოფება და კერძო საკუთრებას წარმოადგენს. ჩვენთვის ეს პრობლემა ძალიან დიდი ხანია ცნობილია. სამწუხაროდ ეს ტერიტორია წარმოადგენს კერძო საკუთრებას და ჩვენ არაერთხელ წერილობით მივმართეთ, ანუ რაც ფიქსირდება ოფიციალურად ამ მონაწილეში იმის სამარძე და არანაირი რეაგირება არ ყოფილა. ის რაც ახლა ჩვენი ძალები შეიძლება ვთქვათ, რომ ან რაღაცა ნანგრევის გატანა, მაგრამ ჩვენ ახლა კერძო საკუთრებას ისე რომ დავშალოთ ან დავანგრიოთ, სამწუხაროდ ხელს ვერ მოვკიდებთ და არ ვიცი, იმედი მაქვს, რომ როცა იქნება ეს ადამიანი გამოჩდება და უბრალოდ მოსახლეობას თხოვდა მოუწოდებ, რომ უბრალოდ სიფრთხილე გამოიჩინონ. მე მესმის, რომ ძალიან ძნელია, როცა ტერიტორია დაცული არ არის, იქ ამ ბავშვის გადასვლა შეზღუდვა რაღაც, მაგრამ მე ერთადერთი რაც ვრჩება ჩვენ, რომ მაქსიმალურად დავიცვათ უსაფრთხოების ზომები. ჩვენ
Ცისკულ კომბინატის შენობის მესაკუთრეს რამაზ თედორაძეს დაუკავშირდით. მესაკუთრე აცხადებს, რომ შენობას დაახლოებით წელიწადნახევარია ფლობს. მან სატელევიზიო კომენტარის გაკეთება არის სურვა, თუმცა ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ გზა, რომლითაც ადგილობრივები სარგებლობენ, მისი საკუთრებაა და ჩაკეტილი ჰქონდა. შენობა კი შემოღობილი იყო. რამაზ თედორაძე ამბობს, რომ მისი კუთვნილი შენობიდან სამშენებლო მასალას, კერძოდ კი აგურებს იპარავენ. სწორედ ამ მიზეზით დააზიანეს მის მიერ ერთხელ უკვე გაკეთებული ღობეც და მთლიანად შენობაც. კითხვაზე აპირებს თუ არა შენობის მეორედ შემოღობას თევდორაძემ გვიპასუხა, რომ თუ გარანტიას მისცემენ, რომ ღობე ისევ არ განადგურდება, შემოღობავს, თუმცა ამის იმედი არ აქვს. რაც შეეხება უსაფრთხოებას, ამბობს, რომ აგურების მოსაპარად შესულ ადამიანს ვერ დაუდარაჯდება. რამაზ თედორაძე მოსახლეობას მიმართავს, რომ მის კუთვნილ ტერიტორიაზე არც ბავშვები შეუშვან სათამაშოდ და მათივე უსაფრთხოების მიზნით მოსახლეობამაც გადაადგილებისგან თავი შეიკავოს. ბაკურიანში საზოგადოებრივი ცენტრი გაიხსნა, რომელიც მოსახლეობას სახელმწიფო და კერძო სექტორის 210 სერვისს თავაზობს. იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა ცენტრი რეგიონის პირველ პირებთან ერთად გახსნა. ცენტრი მომხმარებელს გამარტივებულ პროცედურებს, საინფორმაციო ტექნოლოგიებთან წვდომას და თანამედროვე ინფრასტრუქტურას თავაზობს. ბაკურიანის საზოგადოებრივი ცენტრის გახსნით მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი გახდა იუსტიციის სახლის სერვისების, სოფლის მეურნეობის სამინისტროს მომსახურებების, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს სერვისები. აქვე გაიცემა სოციალური სააგენტოს სერვისები. ბაკურიანში ჩვენ რიგით 58 საზოგადოებრივი ცენტრი გავხსენით, რომელიც არის განსაკუთრებული ტიპის ინფრასტრუქტურა, იმიტომ რომ აქ ადრე მდებარეობდა ბაკურიანის ძველი ფიცრით ნაგები ბიბლიოთეკა და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მეორე სართულზე იგივე ბიბლიოთეკა განახლებული წიგნებით და ძველი რესტავრირებული წიგნებით შეგვენარჩუნებინა, ხოლო პირველ სართულზე არის ყველა ის საჯარო და კერძო სერვისი, რასაც დიდ ქალაქებში ჩვენი მოქალაქეები ღებულობენ. ადგილზე ბიბლიოთეკა იყო, მაგრამ იყო უსახური, დანგრეული შენობა. წლების განმავლობაში რემონტი არ ქონდა გაკეთებული, წიგნებს ათოვდა, აწვიმდა. Да გამოჩნდა ეს პროექტი, რომელიც 2011 წლიდან საჯარო ბიბლიოთეკები ეროვნული განვითარებისათვის და ამ პროექტში ჩაერთო ჩვენი ბიბლიოთეკაც. Да აღმოჩნდა ასეთი ლამაზი, თბილი, მყუდრო, სასიამოვნო გარემო, არა მარტო ბიბლიოთეკა, არამედ საზოგადოებრივი ცენტრი. დიდი მადლობა გიორგი. ასეთი იყო დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება. ექო ეთერში ორშაბათს დაბრუნდება. მანამდე კი დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ იხილოთ მეცხრე არხის ვებგვერდზე. TV9news.gr. ნახვამდის.